ეს არის მეორე ოთახი ჩვენ. რეზო კოპალიანი ორსულთან ერთად სოხუმიდან ბორჯომში 29 წლის წინ ჩამოვიდა. მას შემდეგ ოთხსულიანი ოჯახის სანატორიუმის შენობაში სამპატარა ოთახში ცხოვრობს. ამბობს, რომ პრობლემები ბევრია, თუმცა მთავარი მაინც სახლის გარეშე ყოფნა. მათ მძიმე სოციალურ მდგომარეობას სახელმწიფოსგან მიღებული 45-ლარიანი დახმარება ვერ უმკლავდება. ადვალში ჩადის ხალი. გაგნეჯილია ეს, მსარები აქვს. აი მიწისძვრა რომ იყო, ახლა ეს გავაკეთე, აქ ეს ცეცხლი გამიჩნდა. ხოდა გავაკეთე, მაგრამ ის მზარები აქვს მაინც. 94-96 წლებს აქცევდნენ ცოტათი. მეტი შედარებით, ახლა დღეს ვარავში 0-ზე ვაფშე არაფერი ყურადღება არ აქვს. ვაფშე ჩვენ დამიწყებული ვართ, ჩვენ ვართ ვისი გამოგდებულობა არ ვიცით. თავრობა ეს მეორე ხარისხიანი ხალხი არის თუ იგენი პირველი ხარისხიანი და რა ვიცი. სანატორიუმის 8 სართულიან შენობაში 122 ოჯახი ცხოვრობს. დევნილები წლები აითხოვენ საკანალიზაციო სისტემის რეაბილიტაციას. მოსახლეობა ამბობს, რომ ფეკალური მასა სარდაფში გროვდება და შენობის საძირკველს აზიანებს. გარდა ამისა, ნესტიან და ავარიულ შენობაში სასმელი წყლის პრობლემაა. მოქალაქეები საცხოვრებელ კორპუსამდე მისასვლელი გზის რეაბილიტაციასაც ითხოვენ. ეს ოთახში ვცხოვრობ 30 წელიწადია. ნუ რა ნახი, ახლა გაჭირება მე ერეფილი არ მინახი. პირობები ცუდია. ხალხი პირებები ამაზე აქ გაჭრებულაცა ხალხი რომ არა აქვს საშუალება სამსახური არა სამშვიები არ არის ახანე შიმშილი დკდები ცეცხლი არა მაგ ერთ ოთახში ვარ გაციებული რა გიჭირს და ბინა მეტი არაფერი 30 წელი საკმარისი არ არის გათავდა მეტი არაფერი არ გვინდა ჩვენ აი ბინა გვინდა აი ბინა კი არა აი ადგილი გვინდა ნორმალური ადგილი ავარიულია რა თქმა უნდა შეამოწმეს რამდენ მაგაცმა შეამოწმა რა თქოს და ავარიული არისო გინდა თმარა სად არის მე მოინახა მიწა ტოლვილებისთვის არ მოინახა მიწა ნუ რა ვიცი არავით არის შეღავათი ცხოვრების პირობებზე რა გითხრათ რა ვიცი სადღაც მე-19 საუკუნის ბოლომდელი პირობები არის და სახელმწიფოსგან ნოლი ყურადღება. ჩემთან ჯერჯერობით წყალი არ ჩამოდის, მაგრამ არის ქვედა სართულები უკვე დამპალია ქვევით. საძირკველი ამბობენ, რომ წყალია ქვემოთ. არ ვიცი რა დრო სანამ გაძლებს ეს შენობა, არ ვიცი იქიდან ქვების სვივა. აი შენ რო დაგაყენეს დენილთა უფროსი ხარ, ხო? რისთვის ხარ მაშინ 2-3 დღე ყვირის წიოკობს ის ხალხი და შენ ზიხარ საძღას კაბინეტში ხო და არ გამოყავ შენ რო შენ დევნილთან არ მიყვარ ან აფხაზეთის მთავრობა რო ხარ შენ რო შენ დევნილის გაწაჭირია არ შეგტკივა მე მაშინ რისთვის მინდიხარ შენ მთავრობათან უფროსად ხო სანატორიუმში ამბობენ რომ საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესების შესახებ დაპირება ძირითადად წინას არჩევნოდ ესმით. დევნილების თქმით, სამინისტროს წარმომადგენელი მათთან მას შემდეგ მივიდა, როცა უწყებას შეატყობინეს, რომ ცენტრალური გზის გადაკეტვას და აქციის გამართვას აპირებდნენ. ამ შეხვედრის დროსაც მიიღეს დაპირება, რომ მათთვის საცხოვრებელი კორპუსი უახლოეს მომავალში აშენდება. რამდენიმე დღის წინ იყვნენ ჩამოსული კიდე დევნილთა სამინისტროდან მანამდე სედა კორპუსიდან იყო დარეკილი დევნილთა სამინისტროში რომ თუ არ მოგვაქციოთ ყურადღებას რამდენიმე დღეში გამოვალდა გზას და გადავკეტავ დევნილე. ნუ ეთქობა შეეშინდა და ჩამოვიდა ერთი ახალგაზრდა ბიჭი იყო და დევნილთა სამინისტროდან წარმომადგენელი მოდის ადამიანი და ზეპირად რაღაცებს გვირდება. მე ვთქარი საბუთი რამე ხო შეიძლება რომ წამოიღოთ. რამდენიმე დღეში მოვიტანო მე ვთქარი თუ არ იყო ეს საბუთი რაზე მოდიხარ. ნუ ესე იგი იგივე დაპირებებია რაც 2012 წლის არჩევნების წინ. სულ პირდებიან 30 წელი ყოველდღე დაპირება. და ყველაზე მეტად იმის დროს კენჯიშა არა რომ არის. აი მაგროს არის ყველაზე კარგი ის. უიმედოთა ვართ, უიმედოთ. გამიგეთ? უიმედობა. ძალიან ცუდი ამბავი. აშენდება შენობა უნდა ყველას მოგეცემათო ფართ. რა ვიცი, ამას არ ამბობენ, თვითონ არიციან ჯერჯერობით თარიღი და ჩვენ რას გვეთქვიან. სანატორიუმის შენობაში დევნილები 1993-94 წლებში შეასახლეს. აქ თითო ოთახი 12 კვადრატული მეტრია. ზოგ ოჯახს 2, ზოგს კი 3 ოთახი აქვს. როდის დაიწყება დაპირებული სახლების გადაცემა დევნილებისთვის, ამ კითხვით დევნილთა, ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს მიმართეთ. რამდენიმე დღეა პასუხს უშედეგოდ ველით.